მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს თქვენთვის საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე. რაც თქვენ ახლა ყველაზე მეტად გაგახარებთ, რა არის ის? როგორ ხედავს ტარო ამას? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც ჯერ კიდევ არ გამოუწერია და ვინც ჯერ კიდევ ისევ სტუმრის სტატუსით შემოდიხართ, რომ არ გამოგჩეთ ესე იგი ასეთი საჯარო გაშლები, ასეთი ინფორმაციები, შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაჟღერდეს და ისე რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და ისეთ დროს დაგჭირდეთ, რომ აი მერე გაგახსენდებათ თქვენ ეს გაშლა. ესე იგი, რაც ახლა თქვენ ყველაზე მეტად გაგახარებდათ, ნახოთ როგორ ხედავს ტარო ამას. რაც ყველაზე მეტად გაგახარებდათ თქვენ, ნახოთ. თქვენ გაგახარებდათ კონფლიქტის მოგვარება, პიროვნებასთან სიტუაციის დალაგება, პიროვნებასთან ურთიერთობის დათბობა, პიროვნების შემორიგება, აი ეს დაგამშვიდებდათ თქვენ ახლა. პიროვნების თქვენ ცხოვრებაში დაბრუნება, აი ეს გაგახარებდათ თქვენ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას ახლა. კონკრეტულ პიროვნებასთან, კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებაში. ნახოთ პიროვნებას როგორ ხედავს ჯერ, აი იმ კონკრეტულ პიროვნებას, ვისანაც გსურთ, რომ აი ეს აღდგეს ეს ურთიერთობა. ნახოთ, რასაც თქვენ ახლა ისურვებდით ყველაზე მეტად. კონკრეტული პიროვნება. კონკრეტული პიროვნება იყო დრო, რომ იყო თქვენს გვერდით, ძალიან ისეთ კარგ ურთიერთობაში იყავით ერთმანეთთან. ნახოთ აბა, ძალიან ნახეთ ადამიანი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო და რა მოხდა აბა, ეხლა მაინტერესებს უბრალოდ რა მოხდა. რა ხდება? ურთიერთობას რა იმართება? რა იმართება და ეს ადამიანი თქვენ გაგვერდებათ ახლა? ეს ადამიანი გასული არ არის თქვენი ცხოვრებიდან. აბა სიტუაციას როგორ ხედავს ზოგადად? სიტუაცია აქ არის, იცით როგორ სიტუაცია, ცოტა არ იყოს ორგულობასაც აქვს ადგილი. ეს პიროვნება თქვენ გაგვერდებათ. არის კიდევ მეორე მის ცხოვრებაში, მაგრამ თქვენგან არ გასულა ჯერ. არ გასულა, ამიტომ გულს ნუ გაიტეხავთ. კი ბატონო, საუბარი ამ პიროვნების გასვლაზე, რომ თითქოს დაასრულა ეს ურთიერთობა. მაგრამ არ არის მასე. აი ეს საიმედო არკანი ამოვიდა აქ და რამდენად პერსპექტივა ამ პიროვნების მობრუნების. რა მოხდა აქ? ძალიან ისეთი კონფლიქტი მოგივიდათ. ძალიან ისეთი კონფლიქტი მოგივიდათ, რომ აი მართლა ძალიან იმოქმედა თქვენ ურთიერთობაზე. ცუდად, რა თქმა უნდა, ცუდად იმოქმედა. იცით რა არის, რაღაცა კი როგორ არა, გულის ტკივილი, ეს ყველაფერი მოხდა. განსაცდელში ჩავარდით ორივე, ისიც და თქვენც. მაგრამ ეს განსაცდელი რაღაცნაირად თითქოს ახალი პერიოდის დაწყებას მოასწავებს თქვენს ურთიერთობაში. მოდი ვნახოთ აბა, ახალი პერიოდი თქვენს ურთიერთობაში, რასაც თქვენ ინატრებდით გულით და სულით. აი ახალი პერიოდი თქვენს ურთიერთობაში, ახალი დაწყება, ახალი წამოწყება, განახლებული ურთიერთობა, ბედნიერი ურთიერთობა, ურთიერთობის განახლება ჩანს. ურთიერთობის განახლება ჩანს დიდი ტკივილის მერე, დიდი გულის ტკივილის მერე. ახალი პერიოდი, დიახ, აი ამოვიდა კოშკი, რომელმაც დაანგრია თქვენი ურთიერთობა და ცოტა არ იყოს აქ ერია ძალიან ისეთი უარყოფითი ენერგიები. ეს იყო რაღაცა გადაჭარბებული გრძნობები, მე ისე ვფიქრობ, რაღაც გადაჭარბებული გრძნობები და რაღაცა გიგვირთ, რომ სამყარომ ასეთი რეაგირება მოახდინა აი ამ გადაჭარბებულობაზე. იმიტომ რომ სამყაროს უყვარს ზომიერება, ხო, ოქროშუალედის დაცვა, გადაჭარბებული სიყვარული, გადაჭარბებული ლტოლვა,
სიყვარულშიც კი ზომიერება საჭირო თქვენ წარმოიდგინეთ. დიახ, სიყვარულშიც. ზომიერება ყველაფერში და ყველგან. ნახოთ ახლა ურთიერთობის განახლებას როგორ ხედავს. უნდა დასხდეთ და დაილაპარაკოთ. კონფლიქტური სიტუაცია, რომელიც საჭიროებს უბრალოდ ადამიანურ დიალოგს. ცივილიზებულ დიალოგს. დაილაპარაკეთ. დაილაპარაკეთ, იცით როგორ სიტუაცია, ორივე მხარე, თქვენც და ისიც, ხო? რაღაც თქვენსაც ამტკიცებთ. არ შეიძლება, რომელიღაცამ უნდა დათმოს. დათმეთ, რომელიღაცა მხარემ. ეს თუ მართლა სიყვარულია, თქვენ თუ მართლა გინდათ ერთად ყოფნა, მაშინ ცოტა დათმობაზე უნდა წახვიდეთ, არ შეიძლება ასე. ბედი. ბედის ბორბალი, რომელიც ურევია თქვენს ურთიერთობაში. ბედის ბორბალის, აბა ვნახოთ ბედის ბორბალი როგორ დატრიალდება ამ ურთიერთობაში, ამ ერთობაში. როგორ დატრიალდება? როგორ დატრიალდება, რაც თქვენ ძალიან გულით გინდათ, რომ მოხდეს თქვენი შერიგება, ხო? აბა ვნახოთ, ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი, აქტივობა ცოტა არ იყოს. მუხტი, მუხტი, რატომ არის ესეთი დაბალი? მუხტი გააქტიურეთ ორივე მხარემ. თუ მისი მხრიდან არ ჩანს, მაშინ თქვენ გააქტიურდით. შერიგების პერსპექტივა, სრულყოფილი შერიგების პერსპექტივა, სრულყოფილი. აქ ჩანს წყალქვეშა დინებები. იცით რა არის, ადრე თუ მაგალითად ერთობოდით და ეს თქვენი ურთიერთობა იყო გართობა და არა სერიოზულობა, აი ეს გართობაც რაღაც დასუსტებულია, იცით? თითქოს აი იმდენად ხართ ნაწყენები ერთმანეთზე, რომ ეს გართობის ხალისიც კი არ გაქვთ, რომ ერთმანეთით გაერთოთ. მუხტი არის ძალიან სერიოზულად დავარდნილი. ურთიერთტოლვა. აი რაღაცნაირად უნდა შეიტანოთ მუხტი აი ამ ურთიერთობაში. მოდი ვნახოთ აბა როგორ შეიძლება ეს. რა პასუხი აქვს ტაროს ამაზე? როგორ შეიძლება გაცოცხლება ამ ურთიერთობის? რანაირად შეიძლება ამ ურთიერთობის გაცოცხლება? აბა ვნახოთ, იქნებ მოგვცეს პასუხი. თქვენი მხრიდან რა სითხოს ტარო? მოდით ამ შეკითხვაზე მე მგონი ყველაზე კარგად ოშოძენ ტაროს დასტა გამცემს პასუხს, ამიტომ მოვიტან ეხლავე. ესე იგი, მოვიშველიებ მე ოშოძენ ტაროს და ჯეინ ოსტინის ტაროს. ესე იგი, საუბარი გვაქვს ორი ადამიანის ურთიერთობაზე, დაულაგებელ ურთიერთობაზე, რასაც ეხლა თქვენ ყველაზე მეტად ისურვებდით, ხო? ეხლა თქვენ ისურვებდით ყველაზე მეტად გულით და სულით მის დაბრუნებას, ურთიერთობის განახლებას, მის სიყვარულს, მის ძველი გრძნობების აღდგენას, ხო? აი ისურვებდით ნამდვილად ყველაზე მეტად, იმიტომ რომ სხვას თქვენ ვერაფერს ვერ აკეთებთ, ეს გიშლით ხელს ეს ფიქრები. აბა ვნახოთ, ესე იგი, როგორ ხედავს იმ რჩევებს, რასაც გირჩევთ თქვენ ტარო, როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ ურთიერთობის განახლებისთვის? ნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. როგორ უნდა მოიქცეთ. უნდა გაიხსენოთ ის პირველი დღე, ის აი როგორც დაიწყეთ ურთიერთობა, აი ის პერიოდი უნდა გაიხსენოთ. აი ეს მუხტი უნდა გაიხსენოთ და უნდა დაიბრუნოთ ის მუხტი და ის შარმი. აი ნახეთ, აი ეს რჩევა აქვს თქვენთვის ტაროს. ის ძველი სიყვარული დაიბრუნეთ. იმიტომ რომ ურთიერთობაში თქვენ დაკარგეთ ის პირველი მუხტი. გესმით? პირველი მუხტი დაკარგეთ და ის უნდა დაიბრუნოთ ახლა ისევ. აბა ვნახოთ, რას ურჩევს მაგალითად თქვენს საძინააღმდეგოს ქესის წარმომადგენელს, რას ურჩევს ტარო ამ ურთიერთობის განახლებისთვის? ნახოთ აბა რას ურჩევს. ხო, ამ პიროვნებას კი ურჩევს, რომ წარსულს თავი დაანებოს და ურთიერთობის გაბუქებას და ჩამუქებას დაანებოს თავი და რაღაცების გახსენებას თავი დაანებოს, გამოვიდეს აი ამ ცუდი ნეგატიური წარსულიდან და მასაც მოეთხოვება
აი ეს პირვანდელი მუხტის დაბრუნება, როგორც დაიწყო თქვენი ურთიერთობა. Ანუ რა ხდება, იცით, ამ ურთიერთობას აფუჭებს რაღაც აი ეს დაგროვილი რაღაც ენერგეტიკა და თქვენ ორივე ყურადღებას ამახვილებთ ნეგატიურ მოვლენებზე. რაღაცომღაც. მე ვფიქრობ, რომ აქ არის უბრალოდ სიყვარულის ნაკლებობა. სადაც დიდი სიყვარულია, მიტევებაც დიდია. აქ კი მიტევება ცოტა არ იყოს მოიგოჭლებს. ვნახოთ, აბა შევხედოთ ახლა ჯეინ ოსტინის ტაროს ვკითხოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო. აი ესეთი. და შევეკითხოთ. რასაც თქვენ ისურვებდით ახლა ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. როგორ ხედავს? პერსპექტივები. პერსპექტივები ნახოთ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. აჰა, აგე გამოცით კიდევაც თქვენ. ეს არის ინტელექტუალური. იცით რა არის? ქიშპი გაქვთ. ერთმანეთს ეჯიბრებით, ერთმანეთს ექიშპებით. რაღაცნაირად, ნუ გარკვეულწილად ეს რა თქმა უნდა სიყვარულმაც იცის, არ უთმობთ თითქოს ერთმანეთს, მაგრამ იცით რა არის? არ გადაიზარდოს ეს რაღაც ძალიან ისეთ სერიოზულობაში და უფრო უკიდურესობაში, გესმით, უკიდურესობაში არ გადავარდეთ ორივე. იმიტომ რომ სიყვარულის მოფრთხილება უფრო სხვანაირად ხდება. ვნახოთ, აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რასაც თქვენ ახლა ისურვებდით. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი, თქვენზეა დამოკიდებული, ჩემო კარგო. თქვენზეა დამოკიდებული მისი გრძნობების მობრუნება, მისი გრძნობების განახლება. თქვენს შეგიძლიათ. როგორც თავიდან მოახერხეთ მისი გულის დატყვევა, იგივე მეთოდებით უნდა იმოქმედოთ ეხლაც. თქვენს ურთიერთობას ჭირდება რეაბილიტაცია, რეანიმაცია, გაცოცხლება, განახლება. და ნახოთ, აბა გზა, საშუალება, კონკრეტული გზა ამ ურთიერთობას რა უშველის. ხუთიანი თასები. ამოვიდა. ეს არის მშვიდობიანობა, ეს არის რომანტიკული ურთიერთობა, მეტნაკლებად დამშვიდება. ეს არის უბრალოდ თამაში. თქვენ თამაშობთ, ეთამაშებით ერთმანეთს. ღმერთთან უკნას ძალიან ნუ გაასერიოზულებთ ახლა ამ თამაშს, ხო? თამაშსაც აქვს თავისი რაღაცა საზღვრები. თუ თქვენ გინდათ რომ ერთად იყოთ, მაშინ ეს თამაშიც აკონტროლეთ რაღაცნაირად. პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. აქ ჩანს სამყარო, აი ესე ტუზის მონეტები. შეიძლება ითქვას, რომ ხელახლა იწყება რაღაცა თქვენს ურთიერთობაში. მე ვფიქრობ, რომ ეს რეაბილიტაცია და რეანიმაცია ძალიან კარგად მოუხდება და წაადგება თქვენს ურთიერთობას. დიახ. და კარგი შედეგი ექნება. შედეგი, ეს არის როგორი შედეგი, იცით, აი გულს რო გაგიხარებთ. რომ მოეცემა თქვენს სიცოცხლეს და არსებობას ინტერესი, სიხარული, მუხტი. და რაღაცა გახდება, იცით, თქვენთვის ძვირფასი ამ ურთიერთობაში. უფრო დააფასებთ რაღაცას. რაღაცა იქნება. ეს პიროვნება და საერთოდ ადამიანს რო ვკარგავთ, მაშინ ვიგებთ მის ფასს და მის ღირსებას, ხო ესეა? ეს ბუნებრივი ასეა. თქვენს მაშინ დააფასებთ და ისიც მაშინ დაგაფასებთ თქვენ, როცა ძალიან ისეთ აი ბეწვის ხიდზე გაივლით, როცა თქვენს ერთმანეთის დაკარგვაზე მიდგება უკვე საქმე, მაშინ დააფასებთ ერთმანეთს. და ვნახოთ ამ დაფასებას როგორ ხედავს. სამიანი თასები ამოვიდა. ზეიმი, სულის ზეიმი. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს, ჩემო კარგო. ბედნიერება ჩანს თქვენ შორის. ბედნიერება. ურთიერთგაგება. ძალიან კარგი. ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი მოწესრიგდება. მოეშვებით ამ კინკლაობას, ამ უაზრო კინკლაობას და რაღაც-რაღაცების
საკითხების გარჩევას, რაღაც იცით რა არის? აი, პიროვნება როცა შემდგარია, შემდგარი პიროვნება. ის აღარ კინკლავს რა ზედმეტად. გესმით? Da შემდგარი პიროვნება კი სულ თამაშობს, რაღაცა ნერვებს უშლის სხვას და ასე შემდეგ, მაგრამ შემდგარი უკვე არის დასერიოზულებული. Თქვენ რაღაცნაირად ორივე დასერიოზულდებით აი ამ კინკლაობაში, იმიტომ რომ იგრძნობთ უბრალოდ რომ ერთმანეთის გარეშე ვერ გაძლებთ. ძალიან ძვირფასები ხართ ერთმანეთისთვის და უნდა გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. Აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. Მე შემიძლია აი ესე გაჩვენოთ ეს სამი არკანი, ნახეთ. Და იყოს ეს პროგრამა თქვენთვის. Როგორც შერიგების, როგორც მშვიდობიანად თქვენი ურთიერთობის გაგრძელების ურთიერთობა, რომელიც თქვენთვის ძალიან ძვირფასია. იწყება თავიდან, განახლებული და ალბათ სავარაუდოდ არც არასოდეს არ დაშორდებით ერთმანეთს და ესეთი მშვიდობიანი, კარგი, ბედნიერი გაგრძელება ექნება თქვენს ურთიერთობას. დასკრინეთ, გადაიღეთ ეს ფოტო ამისი და შეინახეთ მობილურში. ისე რომ სხვებს არ აჩვენოთ. თქვენ გქონდეთ ვინც ფიქრობს, რომ ახლა რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვინც ფიქრობს, რომ უკვე რეზონირდა ეს ინფორმაცია და ვისაც სურს, რომ რეზონირდეს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო საჯაროდ ასეთ თემაზე, რაც გულით გინდათ, რომ ახლა მოხდეს. რასაც ინატრებდით. ასეთი პასუხი ქონდა ჯეინ ოსტინის ტაროს, ოშო ძენ ტაროს, ტარო რაიდერ ვაიტის დასტას და წრიულ ტაროს. ოთხი დასტა გავშალე თქვენთვის, რომ გაგვეკო ბოლოს რა ხდებოდა ამ ურთიერთობაში. ეს იყო საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ და მიმეჯიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვაზე. თქვენსავე ჩართულობით გაიშლება ტარო. ჩაეკითხებით, მეც ჩავეკითხები, დავეხმაროთ ტაროს და ნუ ასეთნაირად მივიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა აი ამ შვენიერი ინფორმაციის ფონზე. ორმხრივი სიყვარული, გაბედნიერება, გამრავლება და ყველაფერი კარგი, რაც თქვენს გულს გაეხარდება. და რა თქმა უნდა, ღვთის ფარველობა, რომლის გარეშეც თმის ღერიც არ ჩამოვარდებ ადამიანს თავიდან, ხო? ღვთის ფარველობა. ღმერთმა ისურვოს თქვენი ბედნიერება. მომავალ შეხვედრამდე.